მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე ვეტერანთა კავშირის წევრებთან ერთად მივიდნენ და დაღუპული გმირების მემორიალი გვირგვინით შეამკეს დღეს მოძრაობა სამართლიანი საქართველოსთვის წარმომადგენლებმა. სერგო ჯავახიძე მუხათგვერდში ხელშეკრულება მიიტანა, რომელიც 2010 წლის 9 თებერვალს მოძრაობა სამართლიანი საქართველოსთვის მაშინდელმა ხელმძღვანელმა დიდინაე რასიას ლიდერთან გრიზლოვთან გააფორმა. ჯავახიძე აცხადებს, რომ პარტიათა შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი დღეიდან გაუქმებულია. მოძრაობა სამართლიანი საქართველოს ქონდა ედინაე რასიასთან ხელშეკრულება, რომელზეც ხელსაწერდა ნოღაიდელი და გრიზლოვი და დღეს, ამ დღეს, 4 წლის შემდეგ, ჩვენ ცალმხრივად ვაუქმებთ ამ ხელშეკრულებას ედინაე რასიასთან და ამას აუცილებლად წერილობითაც მიწერთ და ინტერნეტ საშუალებითაც ელექტრონული ვერსიით ედინაე რასიას პრესამსახურს.